მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 9 საათზე, მე ვარლამ ციკლაური ვარ. ფაიზერის პირველი პარტიის 29250 დოზა უკვე საქართველოსია ვაქცინა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში გვიან ღამით ჩამოიტანეს. ანტიდოტს ავტორიზაცია მინიჭებული აქვს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ. ვაქცინა თავდაპირველად დაავადებათა კონტროლის ცენტრში გადაიტანეს, დღეიდან კი ის კლინიკებში განაწილდება. ფაიზერით აცრები თბილისში 4 კლინიკაში, ბათუმის რესპუბლიკურ საავადმყოფოსა და ქუთაისის 2 კლინიკაში იქნება შესაძლებელი. სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებს ასევე 65 წელს ზემოთ მოქალაქეებს დღეიდან საშუალება ექნებათ არჩევანი AstraZeneca-სა და Pfizer შორის გააკეთონ და რეგისტრაციაც შესაბამისად გაიარონ. ფიქრობთ, რომ იმუნიზაცია Pfizer-ზე დაიწყება მომავალი კვირის სამშაბათიდან. ეს არის გერმანული ფირმა BioNTech-ი, რომელმაც შექმნა ეს Pfizer-თან ერთად ეს ვაქცინა და ერთ-ერთმა პირველმა მიიღო აღიარება, როგორც ამერიკის წარმოების აგენტოსი, ისე ევროპის და ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის. 29250 დოზა, რომელიც დაახლოებით 14000 ადამიანს განსაზღვრული, გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ ორივე ვაქცინა იქნება გამოყენებული, როგორც სამედიცინო პერსონალზე, ისე 65 წელს ზემოთ მოსახლეობაზე. ერთ-ერთი ყველაზე ეფექტურად ითვლება Pfizer-ი 95%-იანი ეფექტიანობა ახასიათებს. ის 100%-ით იცავენ ნულოვან მძიმეთვალებისგან ადამიანებს და ინფიცირებულებს და მათ ამცირებენ მათ ჰოსპიტალიზაციას და ასევე სიკვდილიანობას, რაც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია. ამავე დროს მათ თითქმის ერთნაირად აქვთ ის გვერდით მოქმედებები, რომელიც საერთოდ COVID ვაქცინებს ახასიათებს, რომელიც ერთ ან ორ დღეში შემდგომ გადის. ეპიდ სიტუაციისა და მკაცრი შეზღუდვების განახლება მესამე ტალღის დაწყებასთან არის დაკავშირებული, რაც ეპიდემიოლოგების განცხადებით ახლო მომავალშია მოსალოდნელი. მათივე განმარტებით, თუ კი მოსახლეობის უმეტესი ნაწილი ვაქცინაციის მნიშვნელობას უგულებელყოფს, ქვეყანაში ეპიდაფეთქების საშიშროება იმატებს და პანდემია არ დასრულდება. მათივე განცხადებით, პირბადის მოხმარების პროცენტული მაჩვენებელი მკვეთრად შემცირდა, რაც საფრთხის შემცველია. მესამე ტალღა, როგორც იტყვიან, კარს არ მომდგარი, იმიტომ რომ საზოგადოებამ აბსოლუტურად ჩათვალა რაღაცა ესეთი, რომ თითქოს და ეს ვირუსი დამარცხდა. შემოდის ვაქცინა, Pfizer-ის ვაქცინა, რომელიც ასევე ძალიან მაღალი კლასის არის და რეალურად ჩვენ უკვე რაღაცა გარკვეული რაოდენობის, თუნდაც 40-45% რეალურად აცრის საშუალება გვაქვს და თუ წლის ბოლომდე კიდევ იმ დამატებითი რესურსიც რაც უნდა შემოვიდეთ, ლიანად გაიხარჯება. მაშინ ჩვენ გადავრჩებით ამ ყველაფერს. რეალურად ეს ტალღა იქნება ძალიან მძიმე, ძალიან მასიური, რაოდენობრივი დიდი მოცვა ექნება და საზოგადოება ძალიან გაუჭირდება. ასე თუ ისე გავრცელების მასშტაბები და ინფიცირებულთა თვალსაზრისით არც თუ ისე მცირეა, არის ამის სერიოზული საშიშროებაც და აქვე ისიც უნიშნელოვანესია, რომ ვაქცინაციის ჩატარება იმ შემთხვევაში, თუ კი ჩვენ მოსახლეობის 60-65% არის იქნება ვაქცინირებული, რა თქმა უნდა, ვერასოდეს ვერ დავასრულებთ პანდემიას. გავიხსენოთ და არ დაგვავიწყდეს ის წარსული პერიოდი, რომელშიც ვიმყოფებოდით სულ რამოდენიმე თვის წინ, რამდენი ადამიანის სიცოცხლე შეეწირა კორონავირუს და როგორ ველოდებოდით ვაქცინას. უპრეცედენტო პასიურობაა ვაქცინაციასთან დაკავშირები და ქვეყანა ეპიდაფეთქების მორიგი საფრთხის წინაშია. თენგის სერცვაძე არ გამორიცხავს, რომ თუ ასეთი პასიურობა შენარჩუნდება, იმუნიზაცია საყოველთაო გახდეს. მისი თქმით, მოსახლეობა უნდა აიცრას წინააღმდეგ შემთხვევაში ქვეყანაში ვითარება კვლავ გართულდება. ამასთანავე ინფექციური საავადმყოფოს დირექტორმა არ გამორიცხა, რომ ვაქცინაციასთან დაკავშირებით ასაკობრივმა ზღვარმა დაიწიოს და საერთოდ მოიხსნას. ასე დიდხანს ვერ გაგრძელდება. ჩვენ არ ვცხოვრობთ იზოლირებულ სამყაროში და სერიოზული საფრთხის წინაშე დგავართ რამოდენიმე მიზეზის გამო. ეს არის ორი ძირითადი ფაქტორი: ის, რომ საქართველოში მიუხედავად იმისა, რომ ვაქცინა შემოვიდა და უწყვეტად შემოვა, უპრეცედენტო პასიურობა ვაქცინაციის მიმართ, უდიდესი სკეპტიციზმი და ფაქტიურად მასობრივი ვაქცინაცია ჯერჯერობით ვერ ხერხდება და მეორე, ხალხი გათამამდა, აღარ ასრულებს მინიმალურ რეგულაციებს,
განსაკუთრებით პირბადეების არებას. შესაძლოა, რომ ასაკობრივა ზღვარმა კიდევ დაიციოს და საერთოდ თუ ესეთი პასიურობა იქნა, შეიძლება იყოს გახსნილი საყოველთაო. ეს არ იქნება კარგი, თუ ყველა აიჩევს ფაიზერს. ეს არის ადამიანის ნების გამოხატვის თავისუფლება. რა იქნება და იქნება ის, რომ ის ფაიზერი გაიხარჯება ძალიან ჩქარა, მერე მაინც ასტრაზენეკა დარჩება და დანარჩენები უბრალოდ იძულებული იქნებიან ასტრაზენეკა აიცნან. ან ჩინურია ისრან, ან დაელოდონ ივნისში ნოვოვაქსი შემოვა და ის აიცნან. ესპანეთმა ასტრაზენეკას ვაქცინით მოსახლეობისაც რა განაახლა ქვეყანაში ვაქცინაციის მსურველთა რიგი დგას. ესპანეთს ასტრაზენეკას გამოყენება დროებით ჰქონდა შეჩერებული, თუმცა მას შემდეგ, რაც ევროპის წამლის სააგენტომ ინგლისურ-შვედური ვაქცინა უსაფრთხოდ გამოაცხადა, მისი მოხმარება განახლდა. გერმანიის კანცლერმა აღიარა, რომ აღდგომის დღეებში მკაცრი კარანტინის დაწესება შეცდომა იყო და მოსახლეობას ბუდიში მოუხადა. პირველიდან 5 აპრილამდე პერიოდში ლოკდაუნის დაწესების გადაწყვეტილება ანგელა მერკელმა ფედერალური მიწების ხელმძღვანელთან კონსულტაციების საფუძველზე 23 მარტს მიიღო. შეზღუდვები ეკლესიებში მოქალაქეების შეკრებასაც ეხებოდა, მოსახლეობის მწვავე რეაქციის გამო მას აღდგომის დღეებში კარანტინის გაუქმება მოუხდა. Кайрос ადამიანის უფლებათა საბჭომ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ რეზოლუცია მიიღო თანამშრომლობა საქართველოსთან. დოკუმენტში ადამიანის უფლებათა საბჭო კიდევ ერთხელ ადასტურებს საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერას. აღიარებულია საქართველოს მთავრობის ძალისხმევა ქვეყანაში დემოკრატიის კანონის უზენაესობისა და ადამიანის უფლებათა განმტკიცების კუთხით. რეზოლუციაში ადამიანის უფლებათა საბჭო გამოთქვამ სერიოზულ შეშფოთებას ოკუპირებულ რეგიონებში ეთნიკური ქართველი მოსახლეობის წინააღმდეგ განხორციელებული სხვადასხვა სახის დისკრიმინაციის, მათი უფლებების დარღვევის და გატაცებებთან დაკავშირებით. რეზოლუციის განხილვისას მხარდამჭერი განცხადებები გააკეთეს ევროკავშირის გაერთიანებული სამეფოს, პოლონეთის და ჩეხეთის დელეგაციებმა. I have the honor to speak on მაქვს პატივი ვისაუბრო ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების სახელით, რომლებიც ასევე ამ საბჭოს წევრებიც არიან. ამ განცხადებას ეთანხმება სრულიად ევროკავშირი. ევროკავშირი მიესალმება რეზოლუციას თანამშრომლობა საქართველოსთან. ჩვენ ყოველ ძლიერ შეშფოთებულები ვართ აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონებში ადამიანის უფლებებისა და ფუნდამენტური თავისუფლებების ხანგრძლივი შელახვით და ამ მხრივ ანგარიშვალდებულების არარსებობით. ყველა ამ ადამიანს სჭირდება, რომ ჩვენ გავაძლიეროთ ძალისხმევა, რათა შევაჩეროთ და დავასრულოთ ადამიანის უფლებათა რღვევა. რეზოლუცია საერთაშორისო ყურადღებას მიაპყრობს კონკრეტულად აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში არსებულ ვითარებაზე. საქართველო ითხოვს ადამიანის უფლებათა საერთაშორისო მექანიზმის დაშვებას ამ რეგიონებში და ტექნიკური დახმარების გაგრძელებას უმაღლესი კომისრის მხრიდან. გაერთიანებული სამეფო ამ რეზოლუციის თანასპონსორია და მოუწოდებს ყველა წევრს შეუერთდეს მას და მხარი დაუჭიროს საქართველოს მოთხოვნას ტექნიკურ დახმარებასა და ადამიანის უფლებების კუთხით თანამშრომლობაზე. პირველად მოხდა იმპაქტის დაფიქსირება, რომ რუსეთი ახორციელებს ოკუპირებულ ტერიტორიაზე ეფექტურ კონტროლს. რეზოლუციაში მაქსიმალურად ასახულია ყველა ის მნიშვნელოვანი გარემოება, რომელიც აქტუალურად დგას ქართული დიპლომატიის დღის წესრიგში. ეს ეხება როგორც ზოგადად ადამიანის უფლებების დარღვევებს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ასევე მიმდინარე პანდემიის ფარგლებში ადამიანებისათვის სამედიცინო დახმარების მიღების საშუალების შეწყვეტის არაერთ ფაქტს. რუსეთის მიერ 2008 წლის აგვისტოს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების შესრულების აუცილებლობა ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ადამიანის უფლებების კუთხით არსებული მძიმე მდგომარეობა, ქართველების ეთნიკური ნიშნის დევნა და რუსეთის უკანონო ქმედებები იქნება ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების 52 რაუნდის განსახილველი თემები. მხარეები შვეიცარიაში იკრიბებიან. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე უკანონო დაკავებულ ზაზა გახელაძის საქმეს და რუსეთის მიერ ამ პრაქტიკის შეწყვეტის საკითხს ქართული მხარე წავედ დააყენებს. ჟენევის მოლაპარაკებები
ტრადიციულად საკმაოდ ძინვებ ფონზე გამართება მოლოდინი რომ ვითხრა დიდი მოლოდინი გვაქვს ალბათ არ ქმედა სწორი თუმცა ჩვენ თვითონ საკითხებთან მიმართებაში ნუ პირველ რიგში ეს არის რა თქმა უნდა 6 პუნქტიანი შეთანხმება რის გამო რის გარშემო საერთოდ არის შენობის მოლაპარაკებათა პროცესი შექმნილი თუმცა მოგიხსენებათ რომ არის ასევე მეორე ჯგუფი სადაც ადამიანის უფლებათა და ჰუმანიტარულ საკითხებზე მიდის მსჯელობა და სადაც თავარი თემა იქნება სწორედ ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული ადამიანის უფლებათა მდგომარეობა ამერიკის სენატში გამართულ მოსმენას ეხმაურება საგარეო საქმეთა მინისტრი დავით ზალკალიანი და აცხადებს, რომ საქართველოს მთავარი სტრატეგიული პარტნიორის რჩევები და რეკომენდაციები უაღრესად მნიშვნელოვანია. საკითხს გამოეხმაურა საქართველოს ელჩიც შეერთებულ შტატებში. სასახად ვიხილეთ ძალიან მკაფიო გზავნილები. მე რამდენიმე მათგანზე გავამახვილებდი ყურადღებას. პირველ რიგში ეს იყო ერთმნიშვნელოვნად მხარდამჭერი გზავნილები და ასევე გამოხატულება ორპარტიული მხარდაჭერისა სწორედ იმ ურთულესი გეოპოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე და იმ საფრთხეებიდან გამომდინარე რომლის წინაშეც დღეს ჩვენი ქვეყანა დგას. ცალსახად ეს იყო მხარდაჭერა ასევე ქვეყნის პროდასავლური კურსის და ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გზავნილი რა ჩვენ გუშინ მოვისმინეთ. ამერიკის შეერთებულ შტატებთან როგორც არასდროს ისეთ მაღალ ნიშნულზე არის სტრატეგიული პარტნიორობა არასდროს დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში არ ქონია ისეთი თანამშრომლობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან როგორც ამჟამად კონკრეტული შედეგები მე მგონი ცალსახაა და ნათლად მიანიშნებს იმაზე რომ საქართველოს დასავლური კურსი არანაირ კითხვის ნიშნის ქვეშ არ დგას ჩვენ დავრჩით ამერიკის შეერთებული შტატების და მთლიანად დასავლეთის ყველაზე ახლო მოკავშირე და შეიძლება ითქვას ერთადერთი დასაყრდენიც კი რეგიონში. ამიტომ მარტო ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება ამ საფრთხეებთან გამკლავება ისეთი როგორიც არის თუნდაც ის უსაფრთხოების გამოწვევა რაც არის დაკავშირებული ოკუპირებულ ტერიტორიებთან, მწოცავი ოკუპაცია, ბორდერიზაცია, ადამიანების გადაცება, ასევე პანდემიასთან ბრძოლა, ეკონომიკური რევიტალიზაცია ჩვენი ეკონომიკის განსაკუთრებით პოსტპანდემიურ პერიოდში. ამიტომ ამერიკის შეერთებული შტატების ჩართულობა და როლი იქნება გადამწყვეტი და კრიტიკული. კიდევ ერთხელ ცხადად დავინახეთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატები აღმასრულებელი საკანონმდებლო ხელისუფლება ძალიან კარგად ხედავს რეალურად ამ ორმხრივ ურთიერთობების მნიშვნელობას. კიდევ ერთხელ გამოჩნდა ძალიან მტკიცე ორპარტიული მხარდაჭერა, რომელიც ჩვენ გვაქვს ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. კიდევ ერთხელ და ყველა გამომშვეს მხრიდან აღინიშნა, რომ საქართველო არის გამორჩეული ლიდერი რეგიონში და მთავარი მოკავშირე ამერიკის შეერთებული შტატებისა. ამ თვალსაზრისით გამოჩნდა ისიც, რომ ბოლო წლების განმავლობაში სწორედ საქართველოს დემოკრატიული განვითარება მიდის აღმავალი ტრაექტორიით და ამ პირობებში ჩვენი ამერიკის შეერთებული შტატების პარტნიორებით განან საქართველოს გვერდით. ამერიკის სახელმწიფო მდივანმა ენტონი ბლინკენმა და ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში ჯოზეფ ბორელმა ერთობლივი განცხადება გაავრცელეს, რომელშიც ნათქვამია, რომ ვაშინგტონი და ბრიუსელი რუსეთიდან მომდინარე საფრთხეებს ადეკვატურად უპასუხებს, მათ შორის უკრაინასა და საქართველოს წინააღმდეგ აგრესიას, ჰიბრიდულ საფრთხეებს, როგორიცაა დეზინფორმაცია, ჩარევა საარჩევნო პროცესებში, მავნე კიბერსაქმიანობა და სამხედრო პოზიციონირება. ქვამია განცხადებაში. უხვინა ალექის გამო მდინარე მტკვრის მიერ სოფელ ქვახვრელში წარმოქმნილი ხელოვნური კუნძულიდან მაშველებმა 4 მწყემსი წუხელ სანაპიროზე გადმოიყვანეს, ისინი თავს კარგად გრძნობენ. დანარჩენი 2 მწყემსი კი ღამე კუნძულზე დარჩა, მათ მაშველებმა კარავი მიუტანეს. წყლის ადიდების შედეგად წარმოქმნილი კუნძულიდან პირუტყვის გამოყვანა ვერ მოხერხდა, ამიტომ მწყემსების ნაწილმა პირუტყვის ნადირისგან დასაცავად ღამე იქ დარჩენა გადაწყვიტა. ადგილზე რჩებიან მაშველებს, გაგრძელდება წყლის დონის მონიტორინგიც. ძლიერ მაწვიმამ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ ანაკლიაში პრობლემები შექმნა. მდინარე ენგური კალაპოტიდან გადმოვიდა და დატბორა ადგილობრივი მოსახლეობის საკარმიდამო ნაკვეთები. დატბორილია ბულვარის მიმდებარე ტერიტორიაც. ადგილზე მობილიზებულია მერის შესაბამისი სამსახურები და მიმდინარეობს გაწმენდითი სამუშაოები.
Цагерши сопел айлаши чамоцовлили мецхэри геологებმა დაათვალიერეს ტიქის ზონაში მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელებთან ერთად იმყოფებოდა სახელმწიფო რწმუნებულიც. Процесში ჩაერთო გეოლოგიის დეპარტამენტის მდგომარეობის სირთულის გათვალისწინებით დამეწყრილ გზაზე სარეაბილიტაციო სამუშაოების დაწყება ვერ ხერხდება. Კლიმატური პირობების გაუმჯობესებისთანავე დაიწყება ალტერნატიული გზის სამშენებლო პროცესი. გარესამყაროს მოწყვეტილ 10 ოჯახს დღის განმავლობაში პირველადი საჭიროების ჰიგიენური საშუალებები, მედიკამენტები და სასურსათო პაკეტები დაურიგდებათ. Აჭარის საავტომობილო გზების დეპარტამენტის მიერ ხულოშუახევის ქედის და ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტებში მეწყრული პროცესებისგან საავტომობილო გზები ინტენსიურად იწმინდება. Ძირითად მიმართულებებზე უკვე აღდგენილია საავტომობილო მოძრაობა, დარჩენილ მონაკვეთებზე კი მუშაობა გრძელდება. Შეგახსენებთ, რომ ძლიერი წვიმის შედეგად ხულოშუახევის ქედისა და ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტებში რამდენიმე მიმართულებით საავტომობილო გზებზე მეწყრული პროცესები განვითარდა. Გაწმენდითი სამუშაოების შემდეგ გუდამაყრის ადმინისტრაციულ ერთეულში საავტომობილო მოძრაობა აღდგა. უხინალექის გამო მთის კლდოვანი ფენა აღნიშნულ მონაკვეთზე 23-ად ჩამოიშალა, რამაც გზა ჩაკეტა და გარესამყაროს მოწყდა 22 სოფელი. ადგილზე ორი დღის განმავლობაში მობილიზებული იყო ყველა შესაბამისი სამსახური, მუშაობდა მძიმე ტექნიკა. აღდგენილია ელექტროენერგია. Ბრიტანეთის საბჭოს საქართველოს ოფისის დირექტორსა და სამხრეთ კავკასიის მისიის ხელმძღვანელს ზაზა ფურცელაძეს დედოფალ ელისაბედის განკარგულებით დიდ ბრიტანეთის იმპერიის საპატიო ორდენი მიენიჭა. ჯილდო მას მიეკუთვნა იმ განსაკუთრებული და მრავალწლიანი სამსახურისთვის, რომელიც მან ბრიტანეთსა და საქართველოს შორის კულტურული ურთიერთობების გაღრმავებასა და განმტკიცებას მიუძღვნა. ზაზა ფურცელაძე 2011 წელს ბრიტანეთის საბჭოს საქართველოს ოფისის დირექტორი გახდა, ხოლო 2018 წელს დაინიშნა ბრიტანეთის საბჭოს სამხრეთ კავკასიის მისიის ხელმძღვანელად. საზღვრად მადლიერი ვარ ამ საპატიო ჯილდოს მიღების გამო და ეს ნამდვილად დიდი პატივია ჩემთვის და ვფიქრობ, რომ პირველ რიგში ეს ჩემი შესანიშნავი გუნდის დამსახურება. რაც შეეხება ჯილდოს, ეს არის საპატიო ობიი წოდება დიდი ბრიტანეთის იმპერიის, რომელსაც გასცემს დედოფალი. პანდემიის პირობებში ფორმატი, რა თქმა უნდა, ცოტათი შეცვლილია. ჩვეულებრივ პირობებში ეს შესაძლებელი იყო გადმოცემის ცერემონია ყოფილიყო დიდ ბრიტანეთში, ან ეს უნდა გაიმართოს საქართველოში უკვე ბრიტანეთის საელჩოსთან ერთობლივად შეთანხმებით დაიგეგმება ალბათ ეს ღონისძიება. ასეთი იყო ახალი ამბები 9-ზე. დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუს წერტილიჩიზე. ქრონიკა კი ახალი ამბებით პირდაპირ ეთერში ზუსტად 10:00-ზე დაბრუნდება დროებით.